სოფელ ველიციხეში სამრევლო სკოლა დაფუძნდა, მოსწავლეებს პირველი გაკვეთილი ჩაუტარდათ. ახალგაზრდები გაიცნობიან რელიგიის საფუძვლებს, 1500 წლოვანი სოფლის მდიდარ ტრადიციებსა და კულტურას და შეისწავლიან ხელსაქმეს. იდეის ავტორი ტაძრის ყოფილი წინამძღვარი მამა იოანე მიტიჩაშვილი იყო. საკვირაო სკოლა ახლა მამა ავთანდილის თაოსნობით გაიხსნა. ეს ერთ-ერთი უდიდესი ნაბიჯია. მე ჭვიც არ მეპარება, რომ ისტორიულად ალბათ ტრადიციაშიც იყო სამრევლო სკოლა ველიციხეში, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ისტორიულად ძლიერი სოფელია, მაგრამ აი ეხლა ერთი წინ გადადგმული ნაბიჯი ნამდვილად როგორც წმენაში ბავშვების ახსნისთვის, ასევე ხელსაქმეს ისწავლიან. რაოდენ მისასალმებელია, რომ ეს სკოლა გაიხსნა და ჩვენი მომავალი თაობის აღზრდას რელიგიის კუთხით ხელს უწყობ. დიდი მადლობა უფალს ამისათვის. მადლობა სუხდით მის ამ იდეის წამომწყებს. მოხარული ვარ, რომ გაიხსნა სამრევლო სკოლა და სურვილი მე. ყველანაირად ვეცდები, რომ დიდი 8 წელი ჩავდო ამ ბავშვების სულიერ და ზნეობრივ აღზრდაში, რაც ძალიან საჭიროა ამ ჩვენი მომავალი თაობისთვის. გავაცნოთ საღვთო ისტორიას. ძალიან მიხარია, რომ დღეს ბევრი თანადგომა როგორც სკოლის ხელმძღვანელებისა, ისე ჩემი მრევლის, ისე სოფლის აქტივი ხალხი გვერდში დამიდგა და მათთან ერთად განვახორციელებ. მარტო ადამიანი არაფერი არ არის თქვენ იცით, ძალიან მიყვარს ბავშვები, მიყვარს ყველა, მთელი ჩემი სოფელი, სულითა და გული და ეს მინდა რომ ეს დავტოვო ჩემს მეუღლესთან, მამა ავთანდილთან ერთად ეს დიდი საქმის განხორციელება ჩემი სოფლის მოსახლეობისთვის, განსაკუთრებით ბავშვებისთვის.